გამარჯობა, ეს გადაცემა მსოფლიო კინოპრემიერები კათრს მიღმა, მე რუსკა გიორგაძე ვარ. ედი რედმეინი, ოსკაროსანი ბრიტანელია, რომელმაც მეცნიერი სტივენ ჰოკინგის განსახიერების შემდეგ წელს ოსკარის მოგების კიდევ ერთი შანსი მოიპოვა. ის ტომ ჰუპერის უახლეს ნამუშევარში დანიელ გოგონაში ასახიერებს ტრანსგენდერს, რომელმაც მსოფლიოში პირველმა გადაწყვიტა სქესის შეცვლის ოპერაცია გაეკეთებინა. ასევე ოსკაროსანი ტომ ჰუპერის უახლესი ნამუშევარი დანიელი გოგონა ბიოგრაფიული დრამაა, რომელიც მწერლის დევიდ ერბეშოვის 2000 წელს გამოცემული ამავე სახელწოდების ნოველის მიხედვით შეიქმნა. ფილმი დანიელი მხატვრების ლილი ელბასა და გერდა ვაიგნერის ცხოვრებით აშთაგონებული. ტომ ჰუპერის ახალი ფილმი ერთი ადამიანის განცდებზე მოგიყვება, რომელიც ასევე აისახება მისი უახლოესი ადამიანის ცხოვრებასაც. ბოჰემური წყვილის ცხოვრებაში ერთი შეხედვით ყველაფერი რიგზია. როდესაც ეკრანზე პირველად დაინახავთ გერდასა და აინერს, ფიქრებთ, რომ ეს იდეალური წყვილია. ორივე მხატვარია, ორივე კოპენჰაგენში ცხოვრობს და ისევე როგორც უამრავ წყვილს, რომელთაც ერთი პროფესია აერთიანებთ, ისინიც მუდამ ხარში უდგანან ერთმანეთს, თუმცა მათ შორის ცირედი კონკურენციაც იგრძნობა. გერდასა და აინერის ცხოვრებაში კი ყველაფერს ერთი არასერიოზული გართობა, უფრო სწორი იქნება თუ ვიტყვით, ექსპერიმენტი ცვლის. დანიელი გოგონას პრემიერა ვენეციის რიგით 72 კინოფესტივალზე შედგა. მაშინ კრიტიკოსებისგან ფილმმა ძირითადად პოზიტიური გამოხმაურებები მოიპოვა. დანიელი გოგონა ოსკარის 4 ნომინაციაზეც არის წარდგენილი, მათ შორის საუკეთესო ქალისა და მამაკაცი მსახიობების კატეგორიებში. მიიღებს თუ არა ედი რედმეინი ზედიზედ მეორე ოსკარს მის კარიერაში, ამას 28 თებერვალს გავიგებთ. მანამდე კი მისი გასაოცარი გარდასახვა, რა თქმა უნდა, საქართველოს კინოთეატრებში უნდა შეაფასოთ. აინერ ვაინერი მხატვარი იყო, საკმაოდ წარმატებულიც. ის გამუდმებით ხატავდა პეიზაჟს, რომელიც მისი ბავშვობის ყველაზე ნათელ მოგონებას წარმოადგენდა. მისი მეუღლე გერდა კი პორტრეტისტი და მეუღლესთან შედარებით ნაკლებად ცნობილი არტისტი იყო. ყველაფერი კი თამაშით დაიწყო. მაშინ, როდესაც გერდა მეუღლეს თხოვა, მისი მენატურე გამხდარიყო ერთი საღამოთი და მის წინაშე ქალის კაბაში გამოწყობილს ეპოზიორა. ასე გაჩნდა აინერისა და გერდას ცხოვრებაში ლილი, რომელსაც ქალის ხელში ყოფნა იმდენად მოეწონა, რომ ბოჰემური ელიტის შეკრებაზეც აინერის ნაცვლად სწორედ ლილი მოისურვა საზოგადოებაში გამოჩენა. ერთი შეხედვით თამაში ნელ-ნელა იქცა ერთი ადამიანის ტრანსფორმაციად და 2 საათის განმავლობაშიც მაყურებელი თვალს ადევნებს აინერ ვაინერის გარდასახვას ლილი ელბად. ედი რედმეინი როლში არაჩვეულებრივია. ის სრული დრამატიზმითა და სიცხადით აჩვენებს იმ ტანჯვას, რასაც მისი პერსონაჟი განიცდის. ლილი და აინერი ედი რედმეინის შესრულებით თითქოს ორი განსხვავებული პერსონაჟია და ფილმის ყურებისას გავიწყდებათ კიდეც, რომ მათ ორივეს ერთი შემსრულებელი ხავს. I read the Danish girl. წავიკითხე დანიელი გოგონა და ამ ისტორია მთელი სულით შემძრა. ჩემთვის ეს საკუთარი თავის შესაცნობად განვლილი გზის უნებიანი და დაუჯერებელი ისტორია. დანიელი გოგონას მთავარი თემა ალბათ ის წინაღობაა, რომელიც ადამიანსა და მის უკეთეს ვერსიას შორის დგას. ორივე ცდილობს ძალიან გამგებნი იყვნენ ერთმანეთის მიმართ. იმ პერიოდში, როდესაც მოქმედება ვითარდება, მათ არანაირი წარმოდგენა არ ჰქონდათ რა ხდებოდა მათ თავს. ამ ფილმში ვსაუბრობთ პერსონაჟზე, რომელსაც არასდროს სმენია სიტყვა ტრანსგენდერი. ეს გზა მანამდე არავის გაუვლია, ის იყო პირველი. ლილი იყო ადამიანი, რომელმაც საკუთარი თავი შეიცნო. მისი შეხედულება საკუთარ პიროვნებაზე ტკიცე და ჩამოყალიბებული იყო. ლილი საოცრად გამბედავი იყო. მას შეეძლო ყველა და ყველაფერი გაიღო, რათა საკუთარი აუთენტური ცხოვრებით ეცხოვრა. გერდა ვაინერის როლზე შარლის თერონი უკვე დამტკიცებული იყო, როდესაც მან გაურკვეველი მიზეზის გამო პროექტი დატოვა. დანიელი მხატვრის როლი გვინეთ პელტროუს შესთავაზეს, რომელმაც პროექტზე უარი მხოლოდ იმიტომ თქვა, რომ ფილმის გადაღებები გერმანიაში იგეგმებოდა. განიხილებოდა უმა თურმანისა და მარიონ კოტიარის კანდიდატურებიც. ამ დროისთვის რეჟისორის პოსტზე შვედი რეჟისორი ლასე ჰოლსტრომი მოიაზრებოდა, რომელმაც გერდას როლზე რეიჩელ ვაიზი დაამტკიცა, თუმცა მოგვიანებით პროექტი ორივემ დატოვა. 2014 წლის აპრილში ცნობილი გახდა, რომ ფილმს ტომ ჰუპერი გადაიღებდა ედი რედმეინითა და ალისია ვიგანდირით მთავარ როლებში. მსახიობების ამ დუეტს მოგვიანებით ამბერ ჰერდი და მათიას შოინარცი შეემატნენ.
რეჟისორად ოსკაროსანი ტომ ჰუპერი დამტკიცდებოდა პროექტში ჩართულმა თითოეულმა რეჟისორმა სცენარი არაერთხელ გადააკეთა. საბოლოოდ კი ჰუპერმა სცენარის პირვანდელ ვერსიაზე არჩია მუშაობა. დანიელი გოგონას გადაღებები 2015 წლის თებერვალში დაიწყო. ძირითადი ლოკაციები ლონდონსა და ბერლინში მოეწყო. დამატებითი კადრებისთვის სცენები კოპენჰაგენსა და ბრიუსელშიც გადაიღეს. ჯამში ფილმი 44 დღეში 186 სცენასა და 6 ქვეყანაში გადაიღეს. The Danish girl came back. როდესაც დანიელი გოგონა წავიკითხე ლილი ელბას ისტორია ძალიან მომეწონა. ის წლების განმავლობაში ცხოვრობდა როგორც მამაკაცი, როგორც აინერ ვეინერი. ფილმი აინერისა და გერდას გასაოცარ სიყვარულზე გიყვებათ, რომელიც მას შემდეგაც გრძელდება, რაც აინერმა ტრანსფორმაცია განიცადა. როდესაც ტომი ავირჩიეთ რეჟისორად, ზუსტად ვიცოდით, რომ ის შეძლებდა გადაეღო ფილმი, რომელიც სიყვარულის გასაოცარ ისტორიაზე იქნებოდა აგებული. დანიელი გოგონა არის სიყვარულის ისტორია, რომელიც სქესის საზღვრებს მიღმაც არსებობს. ტომი არაჩვეულებრივი რეჟისორია. ფიქრობდი, რომ ეს ესთეტიკური სილამაზე წინაპლანზე უნდა ყოფილიყო. აინერი მუდამ პეიზაჟებს ხატავდა, გერდა კი ქალის სხეულის მშვენიერებით იყო მოხიბლული და ეს სილამაზე ტილოზე გადმოქონდა. ტომისთან დაკავშირებით ყველაზე გასაოცარი ისაა, რომ თითოეული დეტალის შესახებ აქვს ინფორმაცია. მან იცის, როგორ უნდა გადაიღოს თითოეული კადრი, როგორ აჩვენოს თითოეული პერსონაჟის განცდები. ფილმა კრიტიკაც დაიმსახურა. ბევრი თვლიდა, რომ ტრანსგენდერი რეალურად ტრანსგენდერს უნდა ეთამაშა. ასევე რეჟისორი იმის გამოც გააკრიტიკეს, რომ ფილმი ნოველის მიხედვით გადაიღო, სადაც ფაქტები შეცვლილი იყო და რეალობას ბოლომდე არასახავდა. მაგალითად, ფილმში ჩანს, რომ თავარი გმირი ლილი მეორე ოპერაციისას გარდაიცვალა, როდესაც რეალურად ლილი ელბა მეხუთე ოპერაციის შემდეგ გარდაიცვალა. თანაც მისი მეუღლე გერდა ამ დროს მის გვერდით არ იმყოფებოდა. გერდა ამ დროისათვის იტალიაში მეორე ქმართან ერთად ცხოვრობდა. ასევე ფილმში არაა სახული ლილისა და გერდას ცხოვრება ქორწინების ანულირების შემდეგ. თუმცა უამრავი კრიტიკოსი მიიჩნევს, რომ ფილმი მაინც კარგად ასახავს იმ არაჩვეულებრივ სიყვარულს, რომელიც ჯერ გერდასა და აინერს, შემდეგ კი უკვე ლილისა და გერდას აკავშირებდათ. დაახლოებით 100 წლის წინ ამ ორმა გასაოცარმა ქალმა ერთმანეთი გამოიწვია. მათ გამოიწვიეს საზოგადოება. ლილი და გერდა იყვნენ პიონერები. It could kill you. It's my only hope. It's a love story between. ეს ორი ადამიანის სიყვარულის ისტორიაა, თუმცა ჩემი აზრით ამ ფილმში უმთავრესი მაინც ისაა, რომ ისწავლოს საკუთარი თავის სიყვარული. And I have to let him go. For me this film was. ჩემთვის ეს ფილმი სიყვარულის სიღრმის აღმოჩენაა. იმის გაცნობიერება, თუ რა შეგრძნებაა სიყვარული, რომელიც არაა დამოკიდებული არც სქესზე, არც სექსუალურობაზე. ეს რაღაც სხვა. ეს არის სულიერი სიყვარული. Because you're the only person who made sense of me. Who made me possible. დანიელი გოგონა ლილი ელბას ცხოვრების მხატვრული ეკრანიზაცია. ლილი იყო პირველი, რომელმაც გადაწყვიტა ყველა საფრთხისა და უდიდესი რისკების მიუხედავად შეეცვალა სქესი. ლილის აღიარება, შეგრძნებები, მისი სწრაფვა გარდაიქმნეს ქალად, ნახოს უემოციოდ ნამდვილად არ დატოვებს. თუ ტომ ჰუპერის ფილმებიდან ერთი მაინც გაქვთ ნანახი, მაშინ დანიელ გოგონაში მის ხელწერას პირველივე კადრიდან დაინახავთ. მის გემოვნებიან სერიოზულ დიდაქტიკურ სტილს ალექსანდრ დესპლას მუსიკა კიდევ უფრო მეტ სენტიმენტს მატებს. ფილმის მთავარი მომხიბლავობა კი მაინც ედი რედმეინია, რომელიც გარდასახვის ტექნიკის ნამდვილი დიდოსტატია. ის არაჩვეულებრივი ჟესტიკულაციით გადმოსცემს განსხვავებას ლილისა და აინერ შორის. ის ნატიფი, გრაციოზული და ნაზია, განსაკუთრებით კი მამაკაცებთან ურთიერთობაში. ფილმის ფინალში კი უკვე სრულიად ძნელი საცნობია პერსონაჟი, რომელიც ფილმის დასაწყისში გავიცანით. მისი თითოეული მოძრაობა, გრაცია, ედი რედმეინის გასაოცარი სამსახიობო ნიჭის დამსახურებაა. განსაკუთრებით შთამბეჭდავია სცენა, სადაც აინერი ტიზან საკვირდება და ცდილობს ქალის თითეული მოძრაობა ზედმიწევნით გაიმეოროს. აქ კი კარგად ჩანს კინოოპერატორ დენი კოენის ოსტატობა. თუ მთელი ფილმის განმავლობაში ვაკვირდებით, როგორ გამოაქვს საკუთარი შინაგანი სამყარო გარეთ აინერს, გერდა შემთხვევაში პირიქით ხდება. მხიარული, უკომპლექსო თამამი და თავისუფალი ქალი ნელ-ნელას საკუთარ თავში იკეტება. მომხდარში საკუთარ თავს და მის მიერ წამოწყებულ ექსპერიმენტსაც ადანაშაულებს. თუმცა დროთა განმავლობაში რწმუნდება, რომ ლილი აინერზე ბევრად რეალურია და ის აინერთან ერთად დაიბადა. Who made me possible?